მეცამები. ჩემო მეგობრებო, ძვირფასო თანამოქალაქეებო და თანამემამულეებო, ამ ქვეყნის შვილებო, ჩემთვის დიდი პატივია გამოსვლა აქ. საუბარი იყო რა უნდა გაკეთდეს და როგორ უნდა გაკეთდეს. რომ უნდა გაკეთდეს, ამაზე ყველანი შეთანხმებულები ვართ. რა არის ეს გამარჯვების ფორმულა, როცა საუბარი არის? ოთხი კომპონენტისგან შედგება ეს. ეს არის სწორი არჩევანი, სწორი მოთხოვნა, აუცილებლად მხარდაჭერილი ქვეყნის გარეგან, იმიტომ რომ ჩვენ თვით იზოლაციაზე ვერ გადავართ. არა გვაქვს ჩვენ, არა ვართ თვითკმარი ქვეყანა. საქართველო კი არა, ჩილეთის სახალხო რესპუბლიკა აღარ არის თვითკმარი ქვეყანა. მესამე, ეს არის პოლიტიკური პარტიების მნიშვნელოვანი ნაწილის კონსოლიდაცია ამ სწორი მოთხოვნის გარჩევ. და ეს უზრუნველყოფილი იქნება აუცილებლად. და მეოთხე უმთავრესი, ის დანარჩენი სამი, რაც მე ჩამოვასახელე, ფუჭი იქნება, თუ ქართველი ხალხის ნება არ იქნა ეს. აი ეს არის გამარჯვების ფორმულა. აი ამ გზაზე დგებით დღეს ჩვენ. აქ ზვიადმა, ჩემმა მეგობარმა, ციციგურმა, 44 წლის კაცი ვარ და 22 წელი მეგობრები ვართ, მე და ზვიად. მეგობრობაც აღარ არის ეს. ძმობა არის უკვე ეს. მან ახსენა ეროვნული მოძრაობა. გავიხსენოთ, ეროვნულ მოძრაობას ჰქონდა წარმატება, მას ჰქონდა ზე ამოცანა დამოუკიდებლობა ამ ქვეყნის. ეს მიღწეულ იქნა ეროვნული მოძრაობის მიერ. საქართველო დღეს ითვლება დამოუკიდებელ სახელმწიფოდ. რუკაზე ხატი ვართ, საერთაშორისო ორგანიზაციების წევრები ვართ, გვაქვს ჩვენი სიმბოლიკა. ანუ ეროვნულ მოძრაობას მაშინ ჰქონდა ზე ამოცანა, ქვეყნის დამოუკიდებლობა. ეს მიღწეულ იქნა. სხვათა შორის, ზოგადად ეს სიტყვა სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზგასაცემია. სხვათა შორის ეს იქნა მიღწეული არჩევნების გზით. დღეს ჩვენ ქართველ ხალხს, ქართულ საზოგადოებას გჭირდება ზე ამოცანა. ეს არის უკვე მეორე, არანაკლებ მნიშვნელოვანი, ეს არის თავისუფალი ქართველი ხალხი. ამ დამოუკიდებელ სახელმწიფოს ჭირდება თავისუფალი ქართველი ხალხი. თავისუფალ ქართველ ხალხში ყველას გულისხმო, ეთნიკურობას აქ მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ვართ ყველანი ამ ქვეყნის შვილები. ყველა ჩვენ ამ ქვეყანაში გვაქვს ფესვი გაკმული. ამიტომ დღეს ჩვენი ზეამოცანა უკვე უნდა იყოს და წარმატებას აუცილებლად ჭირდება ზეამოცანა. ეს არის თავისუფალი მოქალაქე. ამ ქვეყანას ჭირდება თავისუფალი მოქალაქე. და ესეც იმ ძველი ეროვნული მოძრაობის მემკვიდრეობით უნდა იქნას არჩევნებით მიღწეული. მე არ შემიძლია არ შევეხო ჩვენი ქვეყნის ისტორიას და უფლებაც არ მაქვს და ალბათ ქვეც ელოდებით, რომ რაღაც ანალოგია მოვიყვანოთ. როდის იყო ჩვენი სამშობლო ყველაზე წარმატებული? როდის იყო ეპოქა ოქროვანი ხანა დავითიდან თამარის ჩათვლით? როგორ მოხერხდა ესა, ხო? ზე ამოცანა ჰქონდა მაშინდელ ქართველობას და მიღწეული იქნა. ყველაზე დიდი ნიშანსვეტი, ყველაზე დიდი გამარჯვება ქართველობის არის დიდგორი. ჩვენი გვირგვინი, ჩვენი ისტორიის გვირგვინი არის დიდგორი. მე ყველას მოგიწოდებთ დიდგორისაკენ, ოღონდ უსისხლო დიდგორისაკენ. და ყველა ჩვენთანაც, სანამდე დიდგორზე გავალთ და სანამდე ვიდიდგორებ, თითეულმა ჩვენთანმა ჩვენ საკუთარ თავში უნდა მოვიგოთ ჩვენი წინი დიდგორი. სხვათა შორის ეჭვები, როგორც ისტორიკოსები გვეუბნებიან, ეჭვები იმ ბრძოლაშიც იყო. და ის ბრძოლა და ის ეჭვი
დავით აღმაშენებელმა გადაწყვიტა რითი უკან გასაქცევი ჩახერგა. გახსოვთ თქვენ ესა? თითეულმა ჩვენთაგანმა უკან დასახევი უნდა ჩახერგოთ. რა ხდება 2012 წელს? რასთან ავართ? რასთან მივდივართ? საარჩევნო გარემო ჩემი ცხოვრების მიზანი არ არის. ჩემი პირადი მიზანი და ჩემი მეგობრების და თქვენის ყველას მიზანი არის წესიერი, მართალი, სამართლიანი, ფეხზე დამდგარი უსაფრთხო სამშობლო, ხო? ეს ჩვენი უნდა მოვიშალოთ ჩვენ. სხვა გზა არ აქვს. 2012 წელს ჩვენ ამ ვიმარჯვებთ და უშვებთ ამ ხელისუფლებას, სინგაპურულ ხელისუფლებას და ვიღებთ საქართველოს. ან არადა, თუ სააკაშვილი და მისი ხელისუფლება რჩება 2012 წელს, ისინი დარჩებიან დიდი ხნით. ძალიან დიდი ხნით. ისეთი დიდი ხნით, რომ ჩვენი ღმერთმა დიდხანს გვაცოცხლოს, ხცოვანიც და ახალგაზრდაც, მაგრამ ჩვენ შეიძლება ვეღარ მოვესწროთ იმ ოცნებას, რაც თითოეულ ჩვენთაგანისთვის არსებობს. ჩვენ ყავს, ჩვენ რაც ვიცით და ნამდვილებით, ნამდვილ სურათი რაც გვაქვს, საქართველოს ყავს ანტიქართული და ანტისახელმწიფოებრივი ხელისუფლება. ყველაფერს ამ ქვეყნის საწინააღმდეგო აკეთებენ. თუ რამეთი კლევითი ინსტიტუტი დახურეს. რაც ხდება ქართულ სამოციქულო ეკლესიასთან დაკავშირებით. მე დამიგია უსრდელობა, ყველას გაგვიგია, მაგრამ პოლიტიკური უსრდელობა თუ არსებობდა, ეს არ მეჩვენა. ეს იყო ხაზგასმითი უსრდელობა, იგნორირება ქართული ეკლესიისა. მაგრამ მე მინდა ვურჩიო და გავახსენო, თუმცა რა უნდა გაახსენო, რაც არ იციან, დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ იცის არც ერთმა ნაცნობრაობის წევრმა, რასაც მე ვიტყვი ამ სიბრძნეს. არსებობს ძველი შუამდინარული სიბრძნე და მე მინდა ნაცნობი გავაფრთხილო ეკლესიასთან მიმართებაში. ძველი მესოპოტამიელები ჯერ კიდევ 4000 წლის წინ ამბობდნენ: კვერცხი ქვას არ უნდა აუხილდეს. და ეს არის აღიარება კვერცხისა ქვის წინააღმდეგ. და ბოლოს, ჩემი დიდი სურვილია, ჩემი დიდი ოცნებაა, ისევე როგორც ნებისმიერი ქვეყნის, საქართველოში ბოლო 20 წელია ხელოვნურად მიდის დაპირისპირება ძველისა და ახლისა. არადა საქართველოს გამარჯვება, ისევე როგორც ნებისმიერ ბედნიერი ერისა და სახელმწიფოს უკვე გამარჯვებულის საწინდარი არის ძველისა და ახლის ერთმანეთზე დაყრდნობა. საქართველო უნდა იყოს 21 საუკუნის კუთვნილი სახელმწიფო და საზოგადოება, ქართული საზოგადოება. მაგრამ აუცილებლად ძალუნ, ძლიერ და ძალიან ღრმა ქართულ ფესვებზე აღმოჩენილი და აღმოცენებული. მავად უნდათ აქ სინგაპური. სინგაპური არ იქნება აქა, აქ იქნება საქართველო, ისევე როგორც ბოლო 30 საუკუნის განმავლობაში. ხალხო, ჩვენ გვაქვს ყველა მონაცემი იმისა, რომ ვიყოთ წარმატებული ხალხი და წარმატებული სახელმწიფო. ჩვენ გვაქვს 30 საუკუნე ჩვენი დიდი კულტურისა, დიდი ისტორიის და დიდი მემკვიდრეობის მქონე ხალხი ვართ. ყველაფერი გვაქვს იმისათვის, რომ ჩვენ ბედნიერად ვიცხოვროთ. არაფერი უსაშველო ჩვენს ქვეყანას არ აჭირს. ჩვენს ქვეყანას ჭირს დღეს ვირუსი, რომელსაც ნაცმოძრაობა ჰქვია. და მე ღრმათა ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ ამ საკმაწვილო სენსაც მოვიხდით და ჩვენნაირი ბედნიერი ქვეყანა შეიძლება ძალიან ბევრი არ იყოს. ჩვენ გვაქვს შანსი გავხდეთ სამაგალითო სხვებისათვის. გაგიმარჯოთ, დადექით ბერზე, ჩვენ სისხლი არ გვიდა,
ჩვენ გვაქვს უსისხლო დიდგორი მოსაგები. ყველას ერთად, მაგრამ სამანდე ერთად მოვიგებთ, ყველამ ჩვენ თავში ჩვენი წილი დიდგორი მოვიგოთ. გაიხარეთ, დიდი მადლობა და მე მინდა სიტყვა გადავწერ ბატონ ირაკლი ალასანიას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან ძალიან მნიშვნელოვან სასიხარულო ამბავს გაუწყებთ. ხანგრძლივი ფიქრის, ხანგრძლივი ფიქრისა და ხანგრძლივი ურთიერთობის შედეგს მოგახსენებთ ირაკლი. ერთ